მოგესალმებით ტრეიდერებო, მე გახლავართ კომპანია Globex Analytics-ის მთავარი ანალიტიკოსი გიორგი ფუხაშვილი. დღეს 20 ნოემბერს გაგაცნობთ საერთაშორისო ფინანსური ბაზრების გასული და მიმდინარე კვირის მიმოხილვას. დავიწყებ ეროვნული ვალუტით. ლარი აგრძელებს გაუფასურებას საერთაშორისო ვალუტებთან მიმართებაში. პარასკევის 17 ნოემბრის ვაჭრობის შედეგად ლარმა ევროსთან მიმართებაში ახალი ანტირეკორდი დააფიქსირა. ეროვნული ბანკის ოფიციალური გაცვლითი კურსის მიხედვით 1 ევროს ღირებულება 3 ლარი და 21 თეთრი გახდა, ხოლო 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 72 თეთრი. საერთაშორისო ბირჟაზე განსაკუთრებული ყურადღება გადატანილი იყო ბიტკოინზე. არსებობდა მოსაზრებები, რომ ბიტკოინი ისევ დასუსტდებოდა 15 ნოემბერს ჩანიშნული სეგვითორის გამო, მაგრამ პროგრამული განახლება არ შედგა. ეგრეთ წოდებული ფორკი რამოდენიმე თვე იგეგმებოდა, მაგრამ პროექტის ლიდერებმა გაყოფა შეაჩერეს. მათი თქმით ეს არნიშნავს, რომ განახლება არ მოხდება, მაგრამ ამ ეტაპზე შეჩერებულია. ამას დაემატა იაპონიაში გაზრდილი მოთხოვნა აქტივზე, რამაც ბიტკოინის ფასი ჯამში გაამყარა და 5599 დოლარიდან ავიდა 7985 დოლარამდე. ეს ბიტკოინის ახალი რეკორდული მაჩვენებელია. კვირის განმავლობაში ოქროს გამყარებაზე ზეგავლენას ახდენდა ამერიკის საგადასახადო რეფორმის გარშემო შექმნილი გაურკვევლობა. კონგრესში კიდევ ერთხელ უნდა განიხილონ ტრამპის ახალი საგადასახადო რეფორმა, რაც უნდობლობას იწვევს დოლარის მიმართ ინვესტორების მხრიდან. პარასკევს 17 ნოემბერს ოქრო მკვეთრად გამყარდა, რადგან ჩრდილოეთ კორეამ გააუქმა მოლაპარაკებები ამერიკასთან ბირთვული იარაღის პროგრამის წინააღმდეგ. ჩრდილოეთ კორეის ელჩმა ამერიკაში ჰან ტაიმ განაცხადა, რომ სანამ ამერიკის დამოკიდებულება მტრული იქნება, მათ მიმართ არანაირი მოლაპარაკებები არ შედგება. ამ განცხადების ფონზე ეგრეთ წოდებული უსაფრთხო აქტივის მოთხოვნა გაიზარდა ბირჟაზე, რამაც მისი ფასის გამყარება გამოიწვია და 1279 დოლარიდან ავიდა 1296 დოლარამდე. საფონდო ბირჟაზე ინვესტორების ყურადღება ძირითადად გადატანილი იყო ამერიკული ავტომწარმოებლის ტესლას აქციებზე. კომპანიის დამფუძნებელმა ილონ მასკმა ხუთშაბათ 16 ნოემბერს კალიფორნიაში წარადგინა პირველი ნახევრად სატვირთო ელექტრომანქანა. პრეზენტაციაზე მასკმა კიდევ ერთი სიახლე შესთავაზა მომხმარებელს, ახალი როდსტერი, რომელიც მისი თქმით წარმოუდგენლად სწრაფი იქნება. ახალი სპორტული ავტომობილი ბაზარზე 2020 წლიდან გამოვა. ამ სიახლეების ფონზე ტესლას აქციები გამყარდა და 291 დოლარიდან ავიდა 323 დოლარამდე. გამყარების მოლოდინი 400 დოლარამდეა. 13-17 ნოემბრის სავაჭრო კვირას ფორექსი აქტიურობით გამოირჩეოდა ბრიტანული ფუნტი და ევროპული ვალუტა. ევრო ძირითადად მთელი კვირის განმავლობაში მყარდებოდა. სამშაბათს 14 ნოემბერს ევროპამ სამრეწველო წარმოება აჩვენა დადებითი 3.3% ნაცვლად 3.2%-ისა. ასევე მთლიანი შიდა პროდუქტიც გამოაქვეყნა დადებითი 2.5% ნაცვლად 2.3%-ისა, რის ფონზეც ევრო მკვეთრად გამყარდა დოლართან მიმართებაში. კვირის მანძილზე ევრო დოლარის წყული 1.76-დან ავიდა 1.85-მდე. არანაკლებ აქტიური იყო კვირის განმავლობაში ბრიტანული ფუნტი. ორშაბათს 13 ნოემბერს ფუნტზე გეპები გაიხსნა და კვირის დასაწყისიდანვე ფუნტი ცდილობდა ტექნიკურად გეპების დახურვას. 4 შაბათს 15 ნოემბერს ბრიტანეთიდან გამოვიდა განაცხადების რაოდენობა უმუშევრობის დახმარების მისაღებად დადებითი 1.1, 2.6-ის ნაცვლად, ხოლო 5 შაბათს 16 ნოემბერს საცალო გაყიდვების დადებითი მაჩვენებელი, რის ფონზეც ფუნტმა შეძლო ორ შაბათს გაჩენილი გეპების დახურვა. კვირის განმავლობაში ფუნტი დოლარის წყვილი 1.30-დან ავიდა 1.32-მდე. გადავიდეთ მიმდინარე კვირაზე. 20-24 ნოემბრის კალენდარი საშუალო დატვირთულობისაა. ბირჟაზე აქტუალური იქნება ფედერალური ბანკების მმართველების პრესკონფერენციები. დღეს 20 ნოემბერს ევროპის ფედერალური ბანკის მმართველის მარიო დრაგის პრესკონფერენციაა ჩანიშნული. ყურადღება მიაქციეთ ევროპულ ვალუტას. სამშაბათს 21 ნოემბერს დილის 5-ის ნახევარზე ავსტრალიის ბანკის ბოლოს ხდომის პროტოკოლია ფულად საკრედიტო პოლიტიკასთან დაკავშირებით. დილის 11 საათზე შვეიცარიიდან გამოვა სავაჭრო ბალანსი, ხოლო 13 საათსა და 30-ზე ბრიტანეთიდან გამოვა სახელმწიფო სექტორის წმინდა სესხი მილიარდებში. ვაჭრობა რეკომენდირებულია Audi UST-ის, Audi NZ-ის, UST ფრანკის და ფუნტი დოლარის წყვილებზე. 4 შაბათს 22 ნოემბერს ღამის 3 საათზე ამერიკის ფედბანკის მმართველის ჟანეტ იელენის პრესკონფერენციაა ჩანიშნული. 16 საათსა და 30-ზე ბრიტანეთიდან გამოვა ხაზინის საშემოდგომო პროგნოზი, ხოლო 19 საათსა და 30-ზე ამერიკის ენერგეტიკის სამინისტრო გამოაქვეყნებს ნავთობის მარაგების ცვლილებას. აქტიური ცვლილებები იქნება ევრო UST, UST იენი, GBP UST და UST CAD. 5 შაბათს 23 ნოემბერს ღამის 1 საათსა და 45-ზე ახალი ზელანდიიდან გამოვა საცალო გაყიდვები. 13 საათსა და 30-ზე ბრიტანეთიდან გამოვა MŠP. 17 საათსა და 30-ზე კანადაც გამოაქვეყნებს საცალო გაყიდვებს, ხოლო საღამოს 20 საათსა და 30-ზე შვეიცარიის ნაციონალური ბანკის მმართველის ტომას ჯორდანის პრესკონფერენციაა ჩანიშნული. ყურადღება მიაქციეთ NZD UST-ის, GBP UST-ის, UST CAD-ის და UST ფრანკის წყვილებს. პარასკევს 24 ნოემბერს ღამის 1 საათსა და 45-ზე ახალი ზელანდიიდან გამოვა სავაჭრო ბალანსი. 12 საათსა და 15-ზე შვეიცარიიდან გამოვა სამეწარმეო წარმოება, ხოლო 18 საათსა და 45-ზე ამერიკა გამოაქვეყნებს საქმიანი აქტივობის ინდექსს. ვაჭრობა რეკომენდირებულია NZD UST-ის, UST ფრანკის და ევრო UST-ის წყვილებზე. დღეისათვის სულ ეს იყო Globex Analytics-ი. წარმატებებს გისურვებთ დროებით.